საქართველოში მოქმედმა კომერციულმა ბანკებმა ეროვნულ ბანკს 2024 წლის იანვარ-აგვისტოს ფინანსური ანგარიშგებები უკვე წარუდგინეს. დოკუმენტაციის თანახმად, მიმდინარე წლის 8 თვეში საბანკო სექტორმა წმინდა მოგების სახით 2 მილიარდ 2 მილიონი ლარი გამოიმუშავა. მათ შორის მოგებით პირველ ადგილზეა საქართველოს ბანკი, რომლის მოგებამაც 994 მილიონი ლარი შეადგინა. მეორე პოზიციაზეა თბილისი ბანკი, მესამეზე კი ლიბერტი. 17 კომერციული ბანკიდან 5 ზარალზე იმყოფება, მათ შორის ყველაზე მსხვილ 7 მილიონიან ზარალზეა სილკ ბანკი. 3 მილიონ 400 000 ლარის ზარალი აქვს VTB ბანკს. ჰეშ ბანკის ზარალი კი 2 მილიონ 600 000 ლარია. სპორტის სასახლის მიმდებარედ კვერნაძის ქუჩაზე აგროჰაბის რიგით მე-6 ფილიალი გაიხსნა. ახალი ფილიალის მთავარი კონცეფცია, რა თქმა უნდა, უცვლელია, რაც გულისხმობს ცენტრალური საწარმოდან თითოეული ფილიალის ყოველდღურად აგროჰაბის წარმოების ჩანსახი და ნატურალური პროდუქტებით მომარაგებას. თუმცა ფორმატი განსხვავებულია აგროჰაბის ტრადიციული ჰიპერმარკეტისგან, რადგან სპორტის სასახლის ფილიალი უფრო მცირე ზომისა. მნიშვნელოვანია, რომ აგროჰაბში ამჟამად დასაქმებულია 2000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 150-მდე ადამიანი ახალ ფილიალში დასაქმდა. 2024 წელი აგროჰაბისთვის მნიშვნელოვანი წელია. აღმოჩნდა, რადგან კომპანიას დაემატა 2 ახალი ობიექტი: სანაპიროს ფილიალი და სპორტის სასახლის მიმდებარედ. 2025 წლის პირველ კვარტალში გაიხსნება კიდევ ერთი ფილიალი საბურთალოზე, ჭილაძის ქუჩაზე. ასევე იგეგმება ქუთაისის ფილიალის გახსნა. წელს ნარინჯისფერი რთველი შედარებით ადრე, ნოემბრის დასაწყისში დაიწყება. ამის შესახებ ციტრუსის ექსპორტიორი კომპანია აჭარა ტრეიდინგ გრუპის დამფუძნებელმა კახა შავაძემ განაცხადა. მან BMGTV-ს გადაცემა საქმიანდილაში აღნიშნა, რომ წელს გასულ წელთან შედარებით ნაკლები და უკეთესი ხარისხის მოსავალია მოსალოდნელი. ფასი კი დაახლოებით 10%-ით გაიზრდება. მან გამოწვევებზე საუბრისას აღნიშნა, რომ ფაროსანას მიმართულებით საკითხი საბოლოოდ გადაჭრილი არ არის. რაც შეეხება საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირებას, კახა შავაძის თქმით, მიზეზი ის გამოც ციტრუსის ძირითად გასაღების ბაზრად რუსეთი რჩება, მათ შორის ლოგისტიკას უკავშირდება. კახა შავაძე არასტანდარტული მანდარინის სუბსიდირების პრაქტიკას ამ ეტაპზე გამართლებურად მიიჩნევს და განმარტავს, რომ დარგის განვითარების კვალდაკვალ სუბსიდია საჭირო აღარ იქნება. მისივე თქმით, სრულ პროცესში სახელმწიფოს მეტ ჩართულობას ისურვებდა. კიდევ ერთი მიმართულება, რომელშიც კახა შავაძე სახელმწიფოს ჩართვის საჭიროებას ხედავს, ჯიშების განახლებაზე მუშაობა. Nuts Incorporated-ის დამფუძნებელმა თორნიკე ლათათიამ BMGTV-ს გადაცემაში საქმენიდილა კაკლოვანი კულტურების მოსავლიანობასა და პოტენციალზე ისაუბრა. ეს ინფორმაცია წლევანდელი მოსავალი გასული წლის მონაცემებთან შედარებით 10-15%-იან ზრდას აჩვენებს. ამასთან მზარდია პროდუქციის ფასიც და სავარაუდოა, რომ თხილის ფასი 10%-ამდე ზრდას აჩვენებს. რაც შეეხება ნუშს, მისივე ცნობით კრეფა აქტიურ ფაზაშია და დაახლოებით 2-3 კვირაში უნდა დასრულდეს. შარშა ნუშის იმპორტი გაიზარდა და თითქმის 1800 ტონა შეადგინა, თუმცა ამ 1800 ტონიდან თითქმის 9 ასიტონა რეექსპორტს მოხმარდა. ლოლაძეების საოჯახო მეღვინეობის დამფუძნებელი ერეკლე ლოლაძე BMG-სთან აცხადებს, რომ საახალწოდ ასორტიმენტზე ორი სახეობის ცხრიალა ღვინის დამატება იგეგმება. მის ინფორმაციით, ცხრიალა ღვინოებზე მუშაობა აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს და დაზუსტებულად ერთ-ერთი მათგანი ვარდისფერი ცხრიალა ღვინო იქნება. მეღვინის განმარტებით მართალია, ღვინოზე ფასების კორექტირება არ მოუწია, თუმცა ბაზარზე მსყიდველ უნარიანობის შემცირება შეინიშნება. ლოლაძეების საოჯახო მარნის დამფუძნებლის ცნობით, კომპანიამ წელს ორი ახალი ობიექტი, კერძოდ ერთი ქსელური მაღაზია და ერთი ღვინის რესტორანი დაიმატა. ამასთან ლოლაძე რთველზე საუბრობს, აღნიშნავს, რომ წელს სხვა წლებთან შედარებით ყურძნის დეფიციტი არ არის და შეიძლება ითქვას, რომ ჭარბი მოსავალია. KFC საქართველოს რესტორნების ქსელის გაფართოებას აგრძელებს. კომპანიამ ქვეყნის მასშტაბით 19 ობიექტი გახსნა. KFC-ის ახალი რესტორანი სტუმრებს ნატახტარში უმასპინძლებს. KFC ამერიკული სტრაფიკობის რესტორნების ქსელია, რომელიც სახელგანთქმულია ქათმის მომზადების ლეგენდარული საიდუმლო რეცეპტით. იგი 1980 წელს დაარსდა კენტუკის შტატში კოლონელ ჰარლანდ სანდერსის მიერ, რომელმაც უმოკლეს ვადაში შეძლო სახელი გაეთქვა თავისი რეცეპტებით არამხოლოდ ამერიკაში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საქართველოში KFC-ის რესტორნების ქსელი 2014 წლიდან ოპერირებს. კომპანია ყოველწლიურად განაგრძობს გაფართოებას და დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას. ნატახტაში მდებარე KFC გათვლილია 100-მდე სტუმარზე. რესტორანი ყოველდღიურად 10 საათიდან 22 საათამდე იმუშავებს. თანწახების სერვისით სარგებლობა ასევე იქნება შესაძლებელი 10 საათიდან 22 საათამდე. შეგახსენებთ, რომ KFC-ის რესტორნები სრულად შესაბამება ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებს.